Kobulechi Sopel Tsikhizirshi 45 წლის დაკარგულ მამაკაცებზე ნადიდებულმა მდინარემ შვაღელე მამაკაცი გუშინ გაიტაცა. დაკარგული ძმის განცხადებით ის მდინარეში გადამხდარ ძაღლს გადაყვა. ზაურ ჯაბნიძის თქმით შემთხვევა მაშინ მოხდა, როცა ისინი პირუტყვის მოსაძებნად იყვნენ წასული. სამაშველო სამსახურში აცხადებენ, რომ უამინდობის გამო მდინარეში გაუჩინარებული მამაკაცის ძებნა გამოდარებამდე სრულფასოვნად ვერ ხერხდება. დაახლოებით 8 საათისთვის საღამოს გუშინ შემოვიდა შეტყობინება, რომ დაკარგული ადგილობრივი მაცხოვრებელი სოფელ ციხისძირის მკვიდრი 45 წლის მამაკაცი, რომელიც ოჯახის წევრების გადმოცემით გადადიოდა მდინარეზე და გაუჩინარდა. შეტყობინებიდან 10 წუთის შემდეგ ჯგუფი აქ იყო, მიმდინარეობს ზედაპირულად ძებნა, როგორც მოიხსენება, მდინარე არის ძალიან ადიდებული, პიროვნება ითვლება დაკარგულად და მიმდინარეობს სამძებრო სამუშაოები. საღამოთი იქნებოდა 5 საათი. დროხას ვეძებდით მე და ჩემი ძმა. წყალს გაღმაგედევიდა, ძაღლები გაყვა. ერთმა უკან გამევიდა, მეორე ძაღლი აღარ გაწამევიდა. წყალმა წაიღო, გამიეკიდა ძაღლს და დაუკარგედა ფსიო.